განცხადება. კიდევ უფრო მეტად გაზრდის მოქალაქე და აქტიურობას ჩართვა სახელმწიფოს მართვაში. პროფესორი, ვიდრე ვთხოვდე ნათია კაპანაძე სტანდარტებს ადმინისტრაციულ ორგანოებში, სახელმწიფო დაწესებულებებში. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დღეს მართავს კვლევის მედიასთან ურთიერთობის სტანდარტების საქართველოში პრეზენტაციას. კვლევა ეყრდნობა საჯარო ინფო ჩვენს მიერ მოპოვებულ საჯარო ინფორმაციას, აგრეთვე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ დაფიქსირებულ ფაქტებს, როდესაც ჟურნალისტებს უჭირდათ ქონდათ პრობლემები ადმინისტრაციულ ორგანოებთან ურთიერთობის. პასუხები, რომელიც ჩვენ მივიღეთ, არის საკმაოდ საინტერესო და ერთმანეთისაგან გამომრიცხავი. ხშირ შემთხვევაში ერთმანეთს დავშვათ განსხვავებულ პრაქტიკას აწარმოებენ ადმინისტრაციული ორგანოები. თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენს მიერ 50-მდე საჯარო დაწესებულებებიდან იქნა გამოთხოვილი საჯარო ინფორმაცია, თუმცა აღმოჩნდა, რომ მხოლოდ სამს აქვს სპეციალური დოკუმენტი მედიასთან ურთიერთობის სტანდარტებთან დაკავშირებით. მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ სახელმწიფოში შეიქმნა ერთიანი სტანდარტი, როცა ადმინისტრაციულ ორგანოებს ექნებათ კონკრეტული მითითება თუ როგორ მოხდეს მედიასთან ურთიერთობა. დღევანდელი ღონისძიება მიმართება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლებათა კვირეულის ფარგლებში. ჩვენ დღეს წარმოადგენთ კვლევას, რომელიც ეხება ადმინისტრაციულ ორგანოებში, ძირითად ადმინისტრაციულ ორგანოებში მედიასთან ურთიერთობის და მედიასთან მოპყრობის სტანდარტებს. ჩვენ დავაფუძნეთ ჩვენი კვლევა საჯარო ინფორმაციაზე, ანუ ოფიციალური ინფორმაციაზე და დოკუმენტაციაზე, რომელიც გამოვითხოვეთ სხვადასხვა უწყებებიდან. ძირითადი, ასე ვთქვათ, გამაერთიანებელი და მაჩვენებელი არის ის, რომ როგორც წესი ასეთი სტანდარტები თითქმის არც ერთ დაწესებულებაში არ არსებობს, არ გვხვდება ჩვენ გარკვეული შემუშავებული წესები, თითქმის არ გვხვდება, ანუ ძალიან მცირე არის, მცირე დოზით არის რამდენიმე წყებაში მოცემული, მაგრამ თითქმის არსად არ არის ცხადად გასაგებად გაწერილი, როგორი არის მაგალითად მედიასთან ურთიერთობის საკითხები დარეგულირებული, იქნება ეს მაგალითად ჟურნალისტების დაშვება შენობაში, იქნება მაგალითად ეს ვთქვათ გარკვეული დროითი პერიოდი, რა პერიოდში ჟურნალისტები მოახერხებენ სასურველ რესპონდენტთან საუბარს თუ ასე შემდგომ. ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსი ეს ყველასთვის ერთიანი ნორმა და არავის არ აქვს უფლება ქვეყანაში, რომ ინფორმაციაზე მონოპოლია დააწესოს. ბუნებრივია, ეს შეეხება ადმინისტრაციულ ორგანოებს. ამიტომ ყველა სამთავრობო უწყება, სამთავრობო სააგენტო არის ვალდებული, ეს იქნება ცენტრალური თუ ადგილობრივი, არ აქვს მნიშვნელობა, რომ ინფორმაცია დროულად მიეწოდოს ჟურნალისტებს და ამით დაეხმაროს საზოგადოებას. სადაც